კონკურენტ 1999-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98 ნაციონალური მოძრაობის შემწირველთა სია ყოფილ მაღალჩინოსნებთან და დეპუტატებთან ერთად მმართველი პარტიის ბიუჯეტზე მსხვილი ბიზნეს კომპანიის დამფუძნებლები და დირექტორებიც ზრუნავენ. კომპანია ვისოლის ხუთმა ხელმძღვანელმა პირმა ნაციონალურ მოძრაობას აგვისტოს თვეში ჯამში 260,000 ლარი შეწირა. ვითიბი ბანკისა და საქართველოს ბანკის დირექტორებისა და სამთვალყურეო საბჭოს წევრების შენატანი მმართველი პარტიის სალაროში კი ჯამში 240,000-ია. ჩამონათვალშია ფარმაცევტული კომპანიების ხელმძღვანელი პირები და დავით ბეჟუაშვილის მფლობელობაში არსებული საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის დირექტორების შენატანები. ნახეთ, ვინ რამდენი გადაიწყა წინა საარჩევნოდ მმართველი გუნდის ყულაბაში. კომპანია ვისოლის ხუთმა ხელმძღვანელმა პირმა მართლ პარტიას წინა საარჩევნოდ ჯამში 260,000 ლარი შეწირა. კომპანიის დამფუძნებლებმა ძმებმა ფხაკაძეებმა, ვისოლ სამტრედიის დირექტორმა ვახტანგ ედილაშვილმა და ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას გენერალურმა დირექტორმა ნუგზარ აბრამიშვილმა 60,000 ლარი. გენერალურმა დირექტორმა ვასილ ხორავამ კი ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე 20,000 ლარი გადარიცხა. ცდელობის მიუხედავად ვერცერთთან დაკავშირება ვერ მოხერხდა. კომპანია ვისოლის პიარის რუსუდან კბილა შვილის განცხადებით კომპანიის არც ერთი ხელმძღვანელი საქართველოში არ იმყოფება. ბატონი სოსო და ბატონი ლევანი ვიცი რომ საქართველოში არ იმყოფებიან. ბატონი ვასიკოს არის ქალაქში. მართლ გუნდთან ვალში არც საბანკო სექტორის წარმომადგენლები დარჩენილან. ვითიბი ბანკის გენერალურმა დირექტორმა არჩილ კონცელიძემ ნაციონალურ მოძრაობას 60,000 ლარი შეწირა. ასევე 60,000 ლარი გაიღო ამავე ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე გრიგოლ ომიძემაც. ვითიბი ბანკის ხელმძღვანელ პირებს არც საქართველოს ბანკის ხელმძღვანელობა ჩამორჩენია. საქართველოს ბანკის დირექტორთა საბჭოს წევრმა ვასილ რევიშვილმა და სამეთვალყურეო საბჭოს წევრმა ავთანდილ ნამიჩეიშვილმა ნაც მოძრაობას 60,000 ცილარი გადაურიცხეს. თუ ეს ამბობენ ირებიან ბანკსთან ამას კავშირი არ აქვს, ამიტომ ეს ჩემს კომპეტენციას ამცხდება. ვერდო უთავშვი, მაგრამ ბანკს რა არიშება, შეფერხება და დაკნაკლებად გვეხება ჩვენ და ალბათ თავის პირადი გადარიცხვა მე არ წარმოგდინა არ მაქვს. მართველი გუნდისთვის შეწირულობები არ დანანებიათ არც ფარმაცევტული კომპანიის ხელმძღვანელ პირებს. კომპანია GPC-ის დირექტორმა დავით კილაძემ 30,000 ლარი, კომპანია ავერსი რაციონალის აღმასრულებელმა მალხაზ კურტანიძემ 50,000, კომპანია PSP-ს დამფუძნებელმა ვაჟაოქრიაშვილმა 60,000 ლარი. კომპანია PSP-ს PR მენეჯერმა ნათია ხაბელიშვილმა დაადასტურა, რომ ვაჟაოქრიაშვილმა 60,000 ლარი ნაციონალურ მოძრაობას მართლა შეწირა. გადაიხო შემიძლია რომ დაგიდასტურო, ანუ კი ნამდვილად გადავდით. ინტერვიუს შეჭერდით ფიზიკურად ისრო არ არის. ჯამში 107,500 ლარი გადარიცხა ნაციონალურ მოძრაობაში საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფისა და საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაციის ხელმძღვანელმა პირებმა. აღსანიშნავია, რომ ორივე კომპანია ძმე ბეჟუაშვილებს უკავშირდება. კერძოდ დავით ბეჟუაშვილი აღნიშნული კომპანიის მფლობელია. თანხა კომპანიის ხელმძღვანელმა პირებმა ზალ სადუნიშვილმა, ნათელა თურმავამ, ემზარ ჩაჭხიანმა და ნუგზარ უსუფაშვილმა გადარიცხეს. კომპანიაში ჩვენ სატელეფონო ზარს არ უპასუხეს. ნაციონალურ მოძრაობას 50,000 ლარი გადაურიცხა გიორგი ყავლაშვილმა, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ სახელმწიფოს მიერ აუქციონზე გატანილი კომპანია ბურჯი შეიძინა. ლევან ხაკაძე 60,000 ლარი, სოსო ხაკაძე 60,000 ლარი, ვასილ ხორევა 20,000 ლარი, გოჩა დარჩიაშვილი 60,000 ლარი, ნათელა თურმავა 35,000 ლარი, ზალ სადონიშვილი 60,000 ლარი, ვასილ რევიშვილი 60,000 ლარი, ავთანდილ ნამიჩეიშვილი 60,000 ლარი. არჩილ კონცელიძე 60,000 ლარი. ბიზნესიც და მეწარმეებიც, როგორც გითხარით, ინდივიდუალურად იღებენ გადაწყვეტილებას და სამომავლოდ ყველა ფიქრობს, რომ ალბათ იმ პარტიას დაუჭიროს ხარი, რომელიც უკეთეს ბიზნესს გარემოს შეუქმნის. ეკონომიკის ექსპერტი რევა საყევარიშვილი აცხადებს, რომ მართლ გუნდს ფული სწორედ იმ კომპანიებმა გადაურიცხეს, რომლებიც სახელმწიფოს მიერ გამოცხადებულ ტენდერებში ყველაზე ხშირად იმარჯვებენ და სახელმწიფოსთან ვალშიც არიან. რა თავისთავად როდესაც ხედავთ რომ შემოწირულობები ხორციელდება მხოლოდ ერთი პოლიტიკური სუბიექტის სასარგებლოდ, რომელიც არის იმავდროულად მართველი პარტია, რა საკურველია ყოველთვის არსებობს ეჭვი რომ პოლიტიკური სურათი აქ დეფორმირებულია. მათ პირდაპირ ის ხორცეული დაინტერესება გააჩნიათ იმაში რომ შეუნარჩუნდეთ მართველ პარტიასთან კარგი ურთიერთობა. პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის შემდეგ კომპანიის სახელით შეწირულობების გაღება აიკრძალა. აკრძალვამდე კომპანიის სახელით მაქსიმალური შესაწირი თანხა 100,000 ლარი იყო. ცვლილებების შემდეგ კი ბიზნეს კომპანიების მფლობელებისგან გადარიცხული თანხა ორჯერ მეტია.